გადავიდი აბა. ჩემი კაი. რა კაი დილა გათინდა. ჩემი მანქანა, ნომრები ისევ შესაცვლელი აქვს. რომელი საათია ერთი? <gasps> ვაიმე 11 გამხდარა, სამუშაოზე ვარ წასული, უნდა ვიმუშაო. ჩაჯი დროზე ცოტნე. თურმე ამდენი ხანი სამსახურში ვარ წასასვლელი და არ ვიცოდი, ჩემი კაი რა. რა როები მაქვს მოშლილი. წადი რა დროზე. ინთოს რა, აუ, ჩემი კაი. ჩემი კაი რა. წადი დროზე. მოასწარი მწვანე, მოასწარი, მოასწარი ჩემი კაი. კაი, პირველი კლიენტი. კაი, გასაგებია, გვიძახებს. აუ, სად არის პირველი კლიენტი? 2 საათის შემდეგ. ოხ, ჩემი კაი, რამდენი ვიტაქსავე. 500 დოლარი მაქვს ანგარიშზე. აუ, ისე რამე კაი სახლის ქირაობა მინდა და აი რაღაცა უნდა ვქნა, ფული არა მაქვს. ეს მანქანა რო გავყიდო. კარგადაც გამოვა და კარგ ფულსაც ვიშოვი, 1000 დოლარად გავყიდი ამას. გამოვაქვეყნო? მაგრამ ჯერ ცოტა მოხოდვა მინდა რა. ვიპოვი აბა ნომერს ეხლა რომ მოვხოდოთ რამენაირად. ენი ვეძებე ძლივს რა, ვიპოვე. დაურეკო აბა. ალო ძმა, მანქანებს შენ ალამაზებ? კი ძმა, მე ვალამაზებ, პრობლემაა რამე? არა რა ის პრობლემა, თქვენთან ჩაწერა მინდა მანქანის რა. ახლავე კოორდინატები ჩამირიცხე, კოორდინატები მომწერე და მოვალ, სადაც გინდა. კაი ძმა, აი ჩაგიგდებ ეხლა კოორდინატებს და მოდი. ისე რა გინდა რო გავაკეთოთ? აი სპოილერი მინდა და რამე ფერი მინდა შევცვალო რა. სულ რამდენი დაჯდება? აი მერე რომ მოვალ კონკრეტულად გეტყვი რა რამე. ეს რეებიც გითხარი რა დაჯდება დაახლოებით? რავი ძმა, 250 დოლარად გაგატან. გაგიკეთებ ძმა ყველაფერი ორიგინალი სპოილერი ძმა გერმანიიდან მაქვს ჩამოტანილი ახლებია. კაი ძმა, მოკლედ ჩამიგდე და მოვალ. კაი. კაი, წავალ ახლა მივალ იმ დანიშნულების ადგილას, თორე წავედი, წავედი, წავედით. სადღაც დაბლა უნდა იყოს, მაგრამ მე მაღლიდანა ვარ. აუ, თან ბენზინიც ისე არის. აუ, თან მერე რა ავალ ჩემ სასტუმროში. აი, აქვე ყოფილა კოორდინატები. სასტუმროც მაქვს საქირავებელი. აი, აგერ არის თურმე. სადღაც უნდა გააკეთოს. სადღაც აქვე უნდა იყოს. აი, აეროპორტის გვერდითო. აეროპორტი საით არის? მიცა? აა. კაი, წავიდეთ, აბა შევიდეთ აეროპორტში. ძმა, ისე რანაირი ადგილი აქვს აეროპორტში რა უნდა? მე წესით აქო და პირველი არა და მეორეაო. მეორე სად არის? აა, ალბათ აქ. აი ხო, გარაჟებია. აქ შევუყენებ და დავტოვებ რა მანქანას. აქ ესე შევუყენებ და დავტოვებ. არ ყინდება რაღაცნაირად. კაი, აქ დავუყენებ რა და იპოვის მერე თავისით. ჩავაქროთ. დაურეკავ ახლა და ჩავჯდე მანქანაში რო არავინ მოპაროს. დაურეკო. ალო ძმა. ხო ძმა, რა ხდება? მივედი შენ კოორდინატებზე ძმა და მეორე გარაჟში შევაყენე და მე ამას დავტოვებ და საღამოს მოვალ, კაი? ხო დამხვდება გაკეთებული? იასნა ძმა, რაზეა პრობლემა, რა გვხდება კი არა, გალამაზებული, რა ფრად გინდა შეღებვა? მოდი შავი იყოს. კაი ძმა, პერფექტო, კაი არჩევანია. კაი, მაშინ ძმა ხوار რაღა და საღამოს მოდი და დაგვხდება ძმა გაკრიალებული ლამაზი. კაი ძმა, კაი. რა ჯიგარი კაცია. კაი, მაშინ წავალ მე. დავტოვებ ამას. წავალ მაშინ მე. აბა მივალ. აი ჩემი მანქანა გააკეთა უკვე. წავიდეთ, აბა მივიდეთ. ჩემი კაი რა მხეცობა. 250 დოლარად, ავი ძმა. ამას შეხე პროსტო რამე ხო არ ამოაკლო მოტორს ან რამე. ძმა, ძალიან მხეცობაა, გაყიდვაც აღარ მინდა ძმა. მაგრამ სხვა რა გზაა, 100 დოლარი გადამრჩა მხოლოდ. ნახე რა გერმანული სპოილერი, ჩემი კაი, მართალს იძახ და აქ გავაკეთებ ხოლმე მანქანებს, ძმა. აბა თუ დაიქვექება მანქანა. ნახოთ, აბა თუ დაიქვექება მანქანა. აბა არ იქვექება ძმა, რა არის? აი დაიქოქა. მიდი ჟორა. რა მაგარი მანქანაა ეს. კაი, გათენდება და მერე გამოვაქვეყნებ რა. ეხლა ადგილი უნდა ვიპოვო, სადაც გავაჩერებ მანქანას და დავრჩები. თორე ისე რა ვიცი. ჩემი კაი. რა მაგარი მანქანა გამიკეთა ძმა. აი აქ ხო არ დავიძინო. აი მოდი აქ გავაჩერებ. BMW-ს მივაყენებ. ვიძინებ რა. უკან ხო კარგი მანძილია. არა. ცოტა უკან თან მანქანაც შემემტვრა. გავაკეთებ მერე მანქანას, აბა უშავს. ესე იყოს და მერე გავაკეთებ რა მანქანასაც. ფართო 4 მალე.